კავკასია პროგრამვარსკვლავები გვამსტობენ მე ასტროლოგი და ტელეწამყვანი მიხეილ საგარელი კვლავ თქვენთან ერთად ვარ და ჩვენ ვსაუბრობ დღეს ისევ და ისევ ასტროლოგიაზე. მოვლენებზე, რომელიც მოსაუდნელია უახლოეს ერთი კვირის განმავლობაში საუბარია 3-9 თებერვლის შუალედში მიმდინარე ასტროლოგიურ პროგნოზზე, როგორ იქნება ეს კვირა ზოდიაქოს ნიშანთათვის, სწორედ ამას შევეხებით პირველ რიგში და დავიწყოთ იმით, რომ მთლიანობაში კვირა კარგია. დედამიწა სწორია პოზიტიურ ენერგოველში. ეს უკვე გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ოპტიმისტურად განვეწყოთ, იმიტომ რომ პოზიტიური ენერგოველი ნიშნავს, რომ იდეების რეალიზაციაც უფრო მეტად შესაძლებელი იქნება, თუმცა პლანეტა მარსი ჯერ კიდევ რეტროგრადულია 24 თებერვლამდე და ცოტა გვიშლის ხელს, მაგრამ სამაგეროდ პლანეტები სტორდება ამ პერიოდში, ასწორებს თავის მოძრაობას, რაც უკვე ხელს შეუწყობს გარკვეულწილად წარმატებებს, მოლაპარაკებებს, ურთიერთგაგებას, მეტნაკლებად ჯანმრთელობის გაუმჯობესებას და ამავდროულად. ანუ დედამიწის პოზიტიური ენერგოველი გვაძლევს პოზიტიური შესაძლებლობების, ასე ვთქვათ, ფაქტორებს და ამიტომ ეს დაამნიშნულია. აი როცა დედამიწა გადავარყოფით ენერგოველში და ეს მოხდება უკვე 12 რიცხვიდან აი იქ უკვე სირთულეები იქნება მეტი. ამიტომ ვისაც გაქვთ ეხლა რაღაცა საინტერესო იდეები, პროექტები, შეხვედრები, მოლაპარაკებები, მნიშვნელოვანი საკითხები ერთ სიტყვით გადასაწყვეტი, პირველ რიგში მოდით ვთქვათ, რომ გამოიყენეთ მაქსიმალურად. ეხლა რაც შეიძლება მეტი მოგზაურობა, კომუნიკაცია, მოლაპარაკება, იდეების რეალიზაცია, ეცადეთ ყველაფერი სწორედ ამ პერიოდში შეასრულოთ, იმიტომ რომ ეს პერიოდი კარგია და მას აქვს გაცილებით მეტი შანსები, ვიდრე 12 რიცხვიდან შემდგომ პერიოდში თებერვლისა. ეს ერთი, ანუ რაც არის კარგი, ის ნამდვილად კარგია. ეხლა სხვა დეტალები, რომელიც ეს უკვე უკავშირდება ცალკეულ ზოდიაქოს ნიშნებს, როგორ იქნება მათთვის. აი ეს კვირა და დავიწყოთ ვერძის ნიშნიდან. ანუ რას უკვე რადგან ჩვენ აუშვეთ, რომ დედამიწა პოზიტიურ ენერგოველშია, ეს განნიშნავს იმას, რომ თითქმის ყველა ზოდიაქოს ნიშნისთვის პოზიტიური შანსები იქნება საკმაოდ მაღალი. და დავიწყოთ აი ვერძის პირველი ნიშნით. ნუ აუშვეთ, რომ ენერგოტონუსი ჯერთი ვერძისა მაღალია. ჯანმრთელობა მდგრადი, ეს ნიშანი აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანია და მოდით ეს ვთქვათ, კოლექტიური, პარტნიორული თანამშრომლობის და საქმიანობისთვის ძალიან კარგი პერიოდია. თქვენ აქ მიიღებთ დახმარებას მეგობრებისგან, კოლეგებისგან და არაერთი საინტერესო პერსპექტიული პროექტი შეიძლება აღმოაჩინოთ ან ჩაერთვან პროექტებში, ან ჩამოყალიბოთ. ეს პერიოდი, რომელსაც მოდით ეს ვთქვათ, ახალი საინტერესო იდეების ჩამოყალიბდეს შეიძლება თქვენს ირგვლივ. ყოველ შემთხვევაში 12 თებერვლამდე მაინც რაც შეიძლება მეტად აქტიურად. აქ შეიძლება გაფართოება თქვენი საქმიანი, სოციალური კავშირებისა და აი აქ შეიძლება სწორედ თქვენი გეგმების შესახებ უამბოთ ხვებს და აქედან გამომდინარე ეს სავსებით მისაღები იქნება და კარგიც, მაგრამ ამასთან ერთად მოდით ავუშვოთ, რომ ეს პერიოდი, რომელსაც აქ პირველ რიგში მეტი კონტაქტი უნდა გქონდეთ ინტერნეტთან. აი აქედან მოდის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია. აქედან შეიძლება გაიცნოთ ძალიან მნიშვნელოვანი თქვენთვის და საჭირო ადამიანები. და ინტერნეტთან ურთიერთობა ხელს შეუწყობს ახალი საინტერესო რეფორმატორული იდეების ჩამოყალიბებას. საერთოდ რეფორმების დროა, ვერძებო. ანუ ახალი ვარცხნილობა, ახალი მობილური ტელეფონი, ახალი იდეები, ახალი მეთოდოლოგია მუშაობის, ახალი შეიძლება წრე ურთიერთობებისა და ასე შემდგომ. რაც მეტი სიახლეები იქნება თქვენს ცხოვრებაში, მეტ უკეთესი. აი ეს გაითვალისწინოთ სიახლეებს დაუთმეთ მეტი დრო, რაც უფრო მეტად ორიგინალური თვითგამოხატვა გექნებათ, სპონტანური იმპროვიზაციის უნარს გამოავლენთ და ორიგინალურად იაზროვნეთ, მეტად იქნებით წარმატებული. რაც შეეხება კუროს ზოდიაქოს ნიშნით დავადევლებს, მოიტანხმოთ, რომ ენერგოტონუსი თქვენი ნელ-ნელა მცირდება. ესე იგი ეს რას ნიშნავს? ორეთ ნახეთ, ენერგოტონუსი მცირდება, იმუნიტეტი კლებულობს, ესე იგი ჯანმრთელობა უკვე ნაკლებად მდგრადია. ესე იგი ადვილად შეიძლება დაიღალოთ, ხო? მაგრამ ამავდროულად კოსმოსი რას გვეუბნება? საქმიანი კუთხით გადასარევი პერიოდი გაქვთ. ანუ საქმეში წარმატების ფაქტორი მარტო იმისთვის, რომ თქვენ ეს გამოიყენოთ ეს ფაქტორი და საქმეში ივარგოთ და შესაბამისად არ დაუშვათ და პრობლემები არ დაებიოთ, რა უნდა გააკეთოთ, იცით რა, რომ ჯანმრთელობის ტონუსი სუსტია, ესე იგი ჯანმრთელობა შეძლებს დამგვარად მეტად უნდა მოიყვანოთ წესრიგში. რით? ცოტა მეტად გამოიწინეთ. ცოტა მეტად მოგეცათ საშუალება დაასვენეთ ეს ჯანმრთელობა, ხო? რომ მოხდეს დახარჯული ენერგიის სწრაფად აღდგენა. ხა, როცა ჩვენ ვამბობთ, რომ ჯანმრთელობისთვის პერიოდი ცუდია, ეს ნიშნავს რას? რომ თუ სხვა პერიოდში, მაგალითად 1 თვის წინ, თქვენ იგივე დაუშვათ სამუშაო ჩაატარეთ
და აღსადგენად დაუშვათ იგივე ამ დახარჯული ენერგიის აქ ჭირდებათ 7 საათი ძილი, დაუშვათ ან 6 საათი, ხო? ეხლა უკვე ჭირდებათ 8 ან 9 საათი. იმისთვის რომ იგივე ენერგია აღდგეს. აი ამაზე ალაპარაკი. ამიტომ ახლა ცოტა მეტი დრო უნდა ორგანიზმს რომ იგი და მან აღადგინოს ის დახარჯული ენერგია და უკეთ იმუშაოს თქვენმა ტვინმა და შესაბამისად არ დაუშვათ. ამიტომ მოდი ესე თქვა, ზეг ჯანმრთელობას ვაქცევთ ყურადღებას, მაგრამ საქმიან სფეროში აუცილებლად უნდა იაქტიუროთ შესაძლებლობის და გვარად რამდენიც ორგანიზმი ამის საშუალებას მოგცემთ. იმიტომ რომ ეს არის პერიოდი, რომელიც ხელსგავს ფინანსურ წარმატებებს, ახალი საინტერესო პერსპექტიული პროექტების განხორციელებას, მსხვილი საგრძელებისთვისაც კი ეს პერიოდი კარგია, მაგრამ ამავდროულად ეცადეთ ფორსირება არ მოახდინოთ მოვლენებისა, ნუჩქარობთ ამ კუთხით და მოერიდეთ ხისტ, ასე ვთქვათ, ზედმეტად პირდაპირ გამოთქმებს. აი ეს ის თვისებებია, რომელმაც შეიძლება აქ ხელი შეუშალოს თქვენს განვითარებას და წინსვლას. აი თუ ამ თვისებებს ცოტა კონტროლ ქვეშ მოაქცევთ, მაშინ სხვა მხრივ მეორე პერიოდი უფრო კარგი და თან თუ კარგი ურთიერთობები გექნათ აქ ხელმძღვანელებთან, კოლეგებთან, ესეც კიდე დამატებით ხელშეუწყობს თქვენს პროფესიონალურ განვითარებას და მათ შორის კარიერულ წინსვლას. რაც შეეხება ტყუპების ზოდიაქოს ნიშნავდელებს, თქვენ ერგოტონუსი მაღალია, შარმი, კრეატიულობა საკმაოდ მაღალია, ამიტომ პერიოდი დინამიური და პოზიტიურია. შეიძლება ესწოდოთ მას. ხელსყობს იგი ინტელექტუალურ განვითარებას, სწავლას, მნიშვნელოვანი ინფორმაციის მიღებას, სულიერ განვითარებას და თქვენ შეიძლება გავხდეთ საყოველთაო ყურადღების ცენტრში. კოლეგების, მეგობრების მხრიდან თანადგომის ტენდენცია მოიმატებს თქვენთან, აძლევთ ირგვლივ ადამიანებს სწორ რჩევებს. და შეიძლება ფართო აუდიტორიის წინაშეც კი გამოხვიდეთ და საკმაოდ დიდი პოპულარობაც მოიპოვოთ. ამავდროულად ეს პერიოდი კარგია მგზავრობისა და მოგზაურობისათვის, საკუთარი საქმიანი თუ შემოქმედებითი კავშირების გაფართოებისათვის. ნუ ყოველ შემთხვევაში თქვენ შინაგანად გრძნობთ აქ, რომ რაღაც თქვენი ვარსკვლავური დრო მოვიდა. და ეს მოგცემთ საშუალებას იმისა, რომ უფრო აქტიურად იმოქმედოთ, იყოთ უფრო უშიშარი, უფრო მობილური, უფრო გონებამახვილი. ამიტომ საკმაოდ კარგი პერიოდია, მათ შორის მგზავრობა მოგზაურობის კუთხით, უცხოელებთან აქტიური კონტაქტების კუთხით, უცხოეთში სწავლა, მაგალითად უცხოელებთან ერთობლივი პარტნიორული თანამშრომლობა მოგცემთ დამატებითი დივიდენდებს და ძალიან კარგ შანსებს და პერსპექტივებს იმის გარდა, რომ უცხოეთი აქ დიდი შთაბეჭდილებებით აღავსებს კიდევ თქვენს ნატურას. ეხლა რაც შეეხება კირჩხიბის ზოდიაქოს ნიშნის დაუდევლეს, დინამიური პერიოდია, უდავოდ საქმიანი კუთხით კარგია, მაგრამ ჯანმრთელობა არამდგრადია. ამიტომ როგორც კურორტ შემთხვევაში თქვენს სჭირდებათ, რომ ცოტა მეტად დაასვენოთ საკუთარი ჯანმრთელობა, მისცეთ მას ამოსუნთქვის საშუალება, ზედმეტად თუ გადაიღლებით, თორემ მაშინ უკვე იმეორებ შესაბამისად ადვილად დაუშვებთ და უყურადღებობაც იქნება მეტი. ამიტომ თუ ორგანიზმს დაასვენებთ, მაშინ საკმაოდ ეფექტურად შეგიძლიათ საქმიანი კუთხით საკუთარი ბიზნესის განხორციელება, თანამშრომლობა, პრობლემების გადაწყვეტა, ზოგიერთ გეგმა შეიძლება შეიცვალოს თქვენი ამ კვირაში, ან პრიორიტეტი საქმეში, ან ბიზნესში. ამასთან ერთად იღბლიანობა საქმიანი კუთხით საკმაოდ მაღალია. და აქედან გამომდინარე, ეს ის პერიოდია, რომელიც ასევე გვამცნობს, რომ აი აქ შეცდომას რომ დაუშვათ, აი შეცდომა შედარებით ადვილად გაივლის. და არ მოყვება ამას ისეთი აურზაური და ამბები, როგორც შეიძლება ეს ხდებოდეს დაუშვათ სხვა პერიოდში. ამიტომ ამ ხრივაც პერიოდი უდაოდ კარგია. ერთ-ერთი, რასაც კოსმოსი თქვენგან ითხოვს, არის რა? ენაზე გბილის დაჭირა, საიდუმლოს დაცვა. ნუ ხმაურობთ იმის შესახებ, რას აპირებთ, რა გეგმები გაქვთ და ასე შემდგომ. რათა სხვებმა ეს არ გამოიყენოს შემდგომ თქვენ საწინააღმდეგო. თუ ამას გაითვალისწინებთ, მაშინ იქნება საკმაოდ კარგი კვირა, ხელშეუწყობს იგი მათ შორის ერთობლივ, შეიძლება ერთობლივ ფინანსურ, პარტნიორულ თანამშრომლობას, რაც საკმაოდ კარგი ახალი დივიდენდების და იდეების რეალიზაციის ფაქტორი გახდება. რაც შეეხება ლომის ზოდიაქოს ნიშნის დაუდევლებს, მოითხოვოთ, რომ საკმაოდ კარგი პერიოდია, ერგოტონუსი მაღალია, ჯანმრთელობა მდგრადია, იმუნიტეტიც მატულობს, ამიტომ ეს ნიშანი ხდება უფრო აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანი, შეუძლია ლიდერული ორგანიზაციის წარმოჩენა, უშიშარება, ბრძოლის სულისკვეთების გამოვლენა და აქ აუნიშნავთ, რომ არ პრობლემას ადვილად გადაწყვეტავთ. თან რაღაც დაუშვათ ესეთ საქმე თუ იყო, რასაც ვერაფრით ვერ ამთავრებდით და სულ გადადების რეჟიმში იყო იგი, აი ახლა დაასრულებთ ამასაც. ასევე აუშვათ, რომ აქ შეგიძლიათ საკამათო საკითხები დავუშვათ თუ რაღაც არის ურთიერთობებში. ადვილად გადაწყვეტოთ ესეც. ფინანსური პრობლემები იყო, ამასაც მეტნაკლებად ადვილად წყვეთ და აუნიშნავთ, რომ ეს ის პერიოდი, რომლის შეობისას საინტერესო ახალი პერსპექტივები გამოჩნდნენ თქვენ ცხოვრებაში. და ერთადერთი ახლა რამ შეიძლება აქ შეუშალოს ხელი ამ სასიკეთო ახალ პერსპექტივებს და შესაძლებლობებს. აი ძველი დავუშვათ თუ გქონდათ ვალი. ამ შეუსრულებელი ვალდებულებები. აი ამან შეიძლება ყველაზე მეტი ხელშემშელი ფაქტორი როლი ითამაშოს როგორც ბიზნესში, ასევე თქვენს კარიერულ წინსვლაში.
დანარჩენი სხვა მხრივ პერიოდი კარგია. მათ შორის ხელსკობს იგი შემოქმედებით ნიჭის და უნარის თქვენს გამოვლენას, შემოქმედებით მუშაობას და აღნიშნოთ ისიც, რომ პარტნიორული ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანია ამ პერიოდში. აი მაგალითად ეს ეხება როგორც პირად ურთიერთობებს, ასევე საქმიან ან ბიზნეს პარტნიორულ თანამშრომლობას, რაც მეტად ეს ურთიერთობა ეღრმობა მაღალ ურთიერთგაგებას, მით მეტად იქნებით წარმატებული. გადავიდეთ ქალწულებთან, ქალწულებო თქვენ ერგოტონუსი მცირდება როგორც კუროს და კერჩხების შემთხვევაში, ამიტომ ცოტა მეტად დაასვენეთ საკუთარ თავის, ზედმეტად ნუ გადაიღლებით, ახლა ამას რატო ვამბობთ, იმიტომ რომ წარმატების ფაქტორი გაქვთ მაღალი საქმიანობაში, მაგრამ რო ვიცი ქალწულის ამბავი შეიძლება იმდენი იმუშაო, რომ მე ნუ აი ელემენტარული შეცდომები დავუშვან. იმიტომ რომ ტვინი აღარ მუშაობს და ჯანე აღარ აქვს. ამიტომ ეს რომ არ მოხდეს, ასე გებია რომ თქვენ მუშანიშანი ხართ, მაგრამ აუცილებლად ორგანიზმს მიეცით სათანადო დასვენების საშუალება. მაშინ ვიმეორებ, მარგი ქმედების კოეფიციენტი თქვენი მუშაობისა გაცილებით უფრო მაღალი იქნება და წარმატების ფაქტორიც მოიმატებს. ესე იგი, ვიმეორებ, საქმიანი კუთხით პერიოდი ძალიან კარგია, მათ შორის პროფესიონალური განვითარების კუთხით. ეს ის პერიოდია, სადაც შეიძლება ახალი საინტერესო ვალდებულებების წინაშე აღმოჩნდეთ, რაც ხელს შეუწყობს მათ შორის თქვენ შემდგომ განვითარებას და არ იქნება მხოლოდ რუტინული ტიპის სამუშაო. თქვენ უფრო მეტად გაფართოებთ თქვენი გავლენის სფეროს, უფრო წარმატებული იქნებით მათ შორის ფინანსური კუთხითაც კი. და აქ აღვნიშნოთ, რომ უჯობესდება ურთიერთობა თქვენი, როგორც განსხვავებთან, ასევე კოლეგებთან მიმართებაში, აწესრიგებთ ურთიერთობები იყო და უშუალოდ არეული ან რაღაც საქმეები ან თქვენი გონება, ეს ყველაფერი ამის მოწესრიგების პერიოდია და ამ მხრივ ძალიან კარგია. ყოველდღიურ ვალდებულებებსაც ჩვენივრად ასრულებთ, თავარია ორგანიზმი ცოტა დაასვენოთ, იმიტომ რომ მეორე თუ ასე ვთქვათ, გადაიღალეთ და გადაეტვირთეთ შეიძლება ამას ან ქრონიკული დაავადებები, ან სხვა სახის ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები მოყვეს, რაც ხელს შეუწყლის მათ შორის თქვენს საქმიან შესაძლებლობებსაც. რაც შეიძლება სასწორი ზოდიაქოს ნიშნი დაავადებებს, ერგოტონუსი თქვენი მატულობს, ჯანმრთელობა უფრო მდგრადი ხდება, ენერგია ემატება ამ ნიშანს, გონება-מחვილობა, კომუნიკაბილურობის კარგი უნარი, ამიტომ კარგად შეიძლება თქვენი ნიჭის და უნარის მრავალფეროვანი გამოვლენა. ეს ის პერიოდია, რომ მშობისას თქვენ იქნებით ძალიან სამართლიანი, ამას ხოთ შორის ძალიან ბევრი აღნიშნავს, თან კარგი დიპლომატი, თან მშვიდობიანი ტესტები და დიპლომატიურად კომპრომისების მიღწევას რთულ საკითხებში. ეს ის პერიოდია, როდესაც პრობლემებს ადვილად გადაზღვიდავთ, ახალი იდეები შეიძლება ჩამოყალიბდეს და მათი რეალიზაციაც დაიწყოთ. ეს ის პერიოდია, რომ მშობისას წარმატების ფაქტორი ყველა სფეროში ერთ-ორად მატულობს. შეიძლება მშვიდობიანი ცხოვრების სრული ცვლილებების ტრანსფორმაციის წინაშე აღმოჩნდეთ, თუმცა ამავდროულად შეიძლება რამ შეუშალოს ხელი აი ამ სასკეთო მთლიანობაში ტენდენციებს. წინასწარ განუსაზღვრელი მაგალითად გადასახდელები. აი თუ ის დაიგროვეთ მაგალითად წინა პერიოდში, ან არასწორად ხარჯავთ ფულს, ამან შეიძლება ფინანსური დანაკარგიც გამოიწვიოს. აი ეს არის მთავარი. ფინანსური პრობლემები ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამან შეიძლება მერე კონფლიქტიც გამოიწვიოს. ამიტომ ყურადღებით ხარჯეთ ფული, ნუ იქნებით ზედმეტი გადახარჯვის რეჟიმში და აქვე აღნიშნოთ, რომ აქ თუ ასეთი იქნა დაუშვათ წინასწარ განუსაზღვრელი გადასახდელი, ეს ყველაფერი გადაფაროთ, რომ ამას მერე კიდევ ხელშემშლელი ფაქტორის როლი არ მიეცეს. მაგრამ მაგალითად კონკურსებში, ლოტარიებში მონაწილეობა თქვენ იქნება ძალიან წარმატებული და მოგებიანი. ეს პერიოდი ძალიან რომანტიკულია, სასიყვარულოა, მოდი ასე ვთქვათ, არსებულ სასიყვარულო ურთიერთობებში უფრო მაღალ დონეზე ახვალ. შეიძლება ზოგიერთ თქვენთაგანი ახალი რომანტიკული კავშირების წინაშე აღმოჩნდეს. ძალიან კარგი პერიოდია შვილებთან ურთიერთობისათვის, როგორც ლიდერი, ხელმძღვანელი გადასარევად წარმოაჩენთ თქვენს მონაცემებს და ერთ-ორად აიმაღლებთ თქვენს ავტორიტეტს. მორიელი ზოდიაქოს რაც შეეხება, ერგოტონუსი თქვენი აშკარად კლებულობს, მაგრამ წარმატების ფაქტორი საქმეში მატულობს. ამიტომ აქ უნდა დააბალანსოთ ეს. ანუ დროდადრო მისცეთ ორგანიზმის დასვენების საშუალება, რომ კარგად იმუშაოს მან და თქვენმა ტვინმა თავისთავად, მაშინ საქმიანი კუთხით პერიოდი იქნება საკმაოდ კარგი, ამან შეიძლება პოზიტიური ცვლილებები შემოიტანოს მათ შორის თქვენ საყოფაცხოვრებო საქმეებში, საოჯახო საქმეებში და ამჟამად რომ თვითრწმენა გაგიზლიარდებათ ამ შეგ უფრო კომფორტულად იგრძნობთ თავს. აქ სხვილი საგლების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს ზოგიერთი აი საოჯახო პრობლემები თუ დაგროვდა, რომელსაც ვერ აბავდით თავს და ახლა ამ პრობლემებსაც ადვილად გადაწყვიტავთ და მოდი ამშვიდ რომ ზოგიერთმა თქვენთაგანმა შეიძლება შექმნას აქ ოჯახი, ამისთვისაც კარგი პერიოდი ან უძრავი ქონება შეიძინოს, ან შეიძლება ახალი მეგობრული წრე ჩამოაყალიბოს. ესეც მოსაუდნელია, უმჯობესდება თქვენი ურთიერთობა მათ შორის ახლობლებთან, ნაცსავებთან, მათი თანადგომა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და დროული, რაც ასევე ხელს შეუწყობს თქვენ განვითარებას და წინსვლას და არაერთ საყოფაცხოვრებო პრობლემაც მეორებ შეიძლება ადვილად მოგვარდეს.
რაც შეეხება მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშნის დაუდევლებს, რაც ყველა საკმაოდ კარგი, ღბლიანი, წარმატებული პერიოდია, ჯერ ერთიანგო ტონუსი გაქვთ მაღალი, ყოველდღე გრძნობთ, რომ ხდებით უფრო აქტიური ენერგიული ინიციატივიანი, მადლობს თქვენში ოპტიმიზმი, მადლობს ენთუზიაზმი, გონებამახვილობა, ლიდერული, ორგანიზატორული კარგი მონაცემები, უჯობესდება ურთიერთობა პარტნიორებთან და ეს ხელშეუწყობს, რომ ყველა თქვენი საქმე და პირადი კავშირების გაფართოებას. ეს პერიოდია, რომელიც ხელშეუწყობს თვით რეალიზაციას და ამასთან ერთად შეიძლება ერთობლივი სამუშაო საინტერესო ჯგუფი შეიკრას თქვენს ირგვლივ. აქ ეს პერიოდი ხელშეუწყობს ხელშეკრულებების დადებას, მნიშვნელოვან მოლაპარაკებებს, მაგრამ ამასთან ერთად თავარი რამ შეიძლება შეუშალოს ხელი აქ ამ თქვენს საერთო ჯამში წარმატებულ პერიოდს, სულ სწრაფობა, იმპულსურობა და ნუჩქარო ძველი კავშირებისგან განთავისუფლებას. ესეთ გაითვალისწინეთ. რაც უფრო მდგრადი გაქვთ აქ საოჯახო ურთიერთობები, აი ახლობელთა თანადგომა მით მეტად იქნება წარმატებული. ესეც გახსოვდეთ. ეს არის მრავალფეროვანი კონტაქტების, შეხვედრების, მოლაპარაკებების, სწავლის, საჭირო ინფორმაციის მიღების, პარტნიორული თანამშრომლობის, მგზავრობა-მოგზაურობისთვის საუკეთესო პერიოდი. Შეიძლება თხისქა ზოდიაქოს ნიშნის დაუდევლებს, აქ თქვენ შემთხვევაშიც იმუნიტეტი დაბალია, ჯანმრთელობა არამდგრადია, ხოლო საქმიანი წარმატებების ფაქტორი მაღალი. ამიტომ აქაც თქვენ შემთხვევაშიც გააფრთხილდეთ ჯანმრთელობა, ცოტა მეტად დაასვენეთ საკუთარი თავი, რომ შეცდომები არ დაუშვათ გადაღლის პირობებში და იმოქმედეთ აქტიურად, იმიტომ რომ ფინანსური კუთხით განსაკუთრებით კარგი შანსები გაქვთ. თქვენ შეიძლება იპოვოთ ახალი პერსპექტიული პროექტები, ნაყოფიერად იშრომოთ და აქედან გამომდინარე ისეთ საქმეებში ჩართოთ, რომელიც ფინანსური კუთხითაც იქნება მომგებიანი. ადრეული საქმეებიდან შეიძლება პრემიები, ბონუსები მიიღოთ. ეს მორალურ კმაყოფილებასაც შემოიტანს თქვენ ცხოვრებაში და ნაყოფიერებას გაიზრდება თქვენი მოქმედებისა. მთავარი არის რა არის ხელისშემშელი ფაქტორი. თუ თქვენ მით უმეტეს ხელმძღვანელი პირი ხართ ან რაღაც ძალაუფლება გაქვთ, არ გადაამეტოთ ამ თქვენს ძალაუფლებას. ეს არის მთავარი, რათა მერე ამას არ მოყვეს არასასურველი პრობლემები და კონფლიქტები. თუ ამას გაითვალისწინებთ, მაშინ კი ბატონო, იმიტომ რომ აქ ცოტა იზრდება მერე ესეთი ამბიციები განსაკუთრებული წარმატების პირობებში. ამიტომ ეს ტენდენციები გავითვალისწინოთ. რაც შეეხება მერწყულის ზოდიაქოს ნიშნის დაუდევლებს, მთავარი ფავორიტი ახლა არის მერწყული უდავოდ, იმიტომ რომ ეხლა მზე გადის მერწყულის ზოდიაქოს ნიშანს, პლანეტა მერკურის გონების პლანეტაც იქ არის, პლუტონიც იქ არის, ამიტომ ენერგია დიდი აქვს ამ ნიშანს, საკმაოდ აქტიური, ენერგიული ინიციატივიანი, ღბლიანია, წარმატებულია, კომუნიკაბილურია, უმაღლესი ლოგიკური აზროვნება და გონებამახვილობით გამოირჩევა, საინტერესო იდეების მატარებელია, ამიტომ ახალი საინტერესო იდეების ჩამოყალიბების და რეალიზაციის დროა. მრავალფეროვანი კონტაქტების პერიოდია და აქ სხვათა შორის მთავარი არის რა. ზედმეტი დრო ენერგია არ დახარჯოთ უაზრო ლაპარაკზე, უაზრო ფანტაზიებზე. პირიქით, ცოტა პრაგმატულადაც სიაზროვნეთ და იმუშავეთ და რაც შეიძლება მეტი საქმეში ჩადეთ მთელი ენერგია. ეს იქნება პირველ რიგში სერიოზული წარმატების ფაქტორი და ყველა საუბარს აქ ჯობია თავი დავანებოთ. დავუშვათ ისიც, რომ აქ ის პერიოდია, როდესაც თქვენ შეგიძლიათ შეიცვალოთ იმიჯი, შეიცვალოთ მარცხნილობა, შეიცვალოთ მაგალითად თქვენი გარეგნული ფონი, რაღაცა ცვლილებები შემოიტანოთ. თუ გინდათ საქმეში, თუ გინდათ მეთოდოლოგიაში, თუ გინდათ ურთიერთობებში შევოთ, სასიკეთოდ ეცადეთ, რომ რაღაცა ცვლილებები შემოიტანოთ. ესეც თქვენი წარმატების კიდევ ერთი ფაქტორი იქნება. იმიტომ რომ თქვენ რეალურად აქედან იწყებთ შემდეგი 12 თვის განმავლობაში რაღაცის თქვენი სასიკეთო ცვლილებების შემოტანას. ამიტომ ზამშვანია რომ აქედან დავიწყოთ ეს სასიკეთო ცვლილებები. რაც შეეხება თევზების ზოდიაქოს ნიშნის დაავადებებს, ენერგოტონუსი თქვენი ეცემა, ჯანმრთელობა უდაოდ არამდგრადია. ამიტომ ნუ გადაიღლებით ძალიან მნიშვნელოვანია ეს თქვენთვის. ის გაითვალისწინეთ, რომ მარძინავთ ფარუმტრებს, ჭორებს, ინტრიგებს, მოშურნეებს, კონკურენტულ ბრძოლას, ეს ყველაფერი ნელ-ნელა იზრდება უგანგვერიდან. ამიტომ აკონტროლეთ რა ხდება თქვენს დურს უკან. ზედმეტს ნუ ილაპარაკებთ, ანუ საიდუმლოს ნუ გათქვათ, თორე ისე ილაპარაკეთ კი ბატონო. თავარი ეს არის და გავითვალისწინოთ, რომ საქმიანი კუთხით თქვენს გაქვთ საკმაოდ კარგი შანსები. ეს თავარია რა. საიდუმლო დავიწყოთ, ვაკონტროლოთ რა ხდება ზურგს უკან და ჯანმრთელობას გავფრთხილოთ. მაგრამ თუ ეს ყველაფერი იქნება წესრიგში, მაშინ საქმიანი კუთხით საკმაოდ კარგი პერიოდია, იმიტომ რომ რაღაც პრობლემას გადაწყვეტავთ. ზოგიერთი ძველი პროექტი შეიძლება დაასრულოთ და ამის შედეგად შეიძლება ფინანსური, ასე ვთქვათ, materiალური მოგებაც მიიღოთ, ან დაუშვათ დაჯილდოვდეთ ფინანსური კუთხით.
და ზოგიერთი თქვენი ასე ვთქვათ იდეის რეალიზაციაც შესაძლებელი იქნება. სხვაჩვენს ადრეულ პერიოდში თუ რაღაცას ფიქრობდით, რაღაცის შეძენა გინდოდათ სახლისთვის. აი ახლა შეიძლება მოხდეს ეს მოვლენა და მხარდაჭერას მეტად იღებთ ახლობლებისაგან. რაც ასევე თქვენი წარმატების კიდევ ერთი ფაქტორი. ამიტომ აქ ამ პერიოდს უდავოდ სასიკეთო შესაძლებლობა უნდა გაითვალისწინეთ, რომ ახლა თქვენ უკვე შედიხართ წლის განმავლობაში ერთ-ერთ ყველაზე რთულ პერიოდში, როცა ბარომტრებსაც არძინავთ, ჭორებმა ინტრიგებმა შეიძლება გაგიფუჭონ ხასიათი, ანუ ცოტა მეტად აკონტროლოთ რა ხდება ზურს უკან და ზედმეტი აქ არ ილაპარაკოთ. თქვენი საიდუმლო რაც თავარია, ზედმეტად არ გათქვათ. აი ეს არის აუცილებელი პირობა, რომ ამ პერიოდში იყოთ უფრო მეტად წარმატებული და უფრო მშვიდად გაიაროთ ეს პერიოდი. ეს 12 ზოდიაქოს ნიშნის ასტროპროგნოზია 3-9 თებერვლის შუალედში და ახლა მოდი ვნახოთ უკვე ცალკეული დღეები კვირისა, შემდეგი კვირისა, როგორ იქნება და რა ტენდენციების მატარებლები. ნუ აი ხვალინდელი დღე. 3 თებერვალი. მართულება დაკარგული მთვარის პერიოდი ითხოვს ყურადღებას 14 საათიდან 21 წუთიდან 24 საათამდე. ანუ ეს რა დროა, როცა მთვარე ზედმეტად თავის ენერგიით ადუნებს ყურადღებას ადამიანებში. ეს კი ნიშნავს რას, რომ ეს ნიშნავს იმას, რომ აქ მძღოლებს და ქვეით ატმოსფერულებს ამ პერიოდში მართებთ განსაკუთრებული ყურადღების გამოვლენა. ამიტომ რომ მოდუნება ყურადღებისა შეიძლება აქ დასრულდეს ტრაუმატული ტენდენციებით, რაც რასკვლელი არავის არ ჭირდება. და ხვალ კიდევ 4 ნიშანს, მერწყულს, თევზებს, ვერცხს და კუროს. ცოტა მეტი ყურადღება მართებს, რატო? იმიტომ რომ ზედმეტად ფიზიკურად და ემოციურად არ უნდა გადაიღალონ. ეს თუ მოხდება, მაშინ შესტოებს ადვილად დაუშვებენ და ჯანმრთელობის პრობლემებად შეიძლება იჩინონ თავი. აი მათ აქ მართებს ცოტა მეტი ყურადღება. ხვალ ეს უკვე ყველას ეხება. მოვერდოთ საფინანსო ოპერაციებს, კაპიტალ დაბოდებებს, ასევე ხელშეკრულებების დადებას და აღნიშნოთ, რომ წესების დარღვევასაც, იმიტომ დაჯარიმების ტენდენცია ხვალ განსაკუთრებით მაღალი იქნება. მოვერიდოთ მაქსიმალურად კამათს, სულსტრაფობას და ეგოიზმის გამოვლენას. და ნუ ჩქარობთ კონტროლი დაუწესოთ პარტნიორებს მოქმედებისას. მათ შორის ზოგჯერ აგრესიული ტონითაც კი. ესე შეიძლება კონფლიქტი დასრულდეს. ჯანმრთელობის კუთხით სუსტება. თავის ზარღვანი სისტემა, მხედველობა, გზნობათა ორგანოები, ოპერაციების ჩატარება ამ ორგანოებთან მიმართებაში განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა ხვალ არ იქნება სასურველი. ყველაზე კარგია ხვალინდელი დღე ლომის, სასტორის და მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშანთათვის. 4 რიცხვი, 4 თებერვალი ეს არის სამშაბათი დღე. ნუ ერთი დავიწყოთ იმით, რომ გეომაგნიტურია. გეომაგნიტური თქვენს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ამ პერიოდში და გეომაგნიტური იქნება 3 დღე ზედიზედ, სამშაბათი, 4 შაბათი, 5 შაბათი, ამიტომ ვისაც მეტომეტეს ხანდაზმულები ყავს სახლში, ან დაუშვათ პრობლემები აქვს გულსის ზარღვან სისტემასთან, ნერვულ სისტემასთან, მათ განსაკუთრებული ყურადღება მართობთ. და რო აქ არის ზეზე ძლიერი აფეთქებები, ეს მაგნიტური ქარიშხალი მოდის დედამიწაზე და ზედიზედ 3 დღე შეაწუხებს აი განსაკუთრებით მეტეო მათ შორის დამოკიდებულ ადამიანებს. ან პირველ რიგში შეიძლება ამ დღეებში თავის ტკივილებმა უგონებობა მიჩნიოს თავის სხვა დისკომფორტმა გამოვლენებამ და ასეთ შემთხვევაში აუცილებლად წნევას მიაქციათ ყურადღება და შესაბამისი პროფილაქტიკა ან წამლით, ან ყავის მეშვეობით გამოიყენეთ, რათა მოაწესრიგოთ წნევის მდგომარეობა. ასევე, ესე იგი, ხვალ, ნუ ახლა ღამის საათებში თბილისს რო გადახედოთ, იტყვით, რომ ალბათ ქალაქი ახლა იწყებს მუშაობას, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი მანქანაა და საკმაოდ აქტიურობა, ღამეც კი. ყოველ შემთხვევაში დინამიზმი საკმაოდ მაღალია. ამიტომ ღამის პირველი საათიდან დილის 7 საათამდე 35 წუთამდე ჩვენ გვაქვს მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი. ამ დროს ძალიან დდება ყურადღება ადამიანებში. და ზოგს უხდება აქ საჭესთან ჯდომა და შეიძლება საკმაოდ ცუდად დაუსრულდეს ეს უყურადღებობა, რომელიც ამის შედეგად შეიძლება ამ პერიოდში თვალსაცემი გახდეს. ამიტომ მძღოლებს ქვეით ატმოსფერულებს თხოვ ღამის პირველი საათიდან დილის 7 საათამდე 35 წუთამდე განსაკუთრებულ ყურადღებას. და კიდევ რა ხდება 4-ში სამშაბათს, აი სწორედ 4 თებერვლიდან 27 მარტამდე ზეგვარგლის ხელოვნების მმართველი პლანეტა ვენერა გადაასვლებს ვერძის ზოდიაქოში. და ამ ზეგავლენის შედეგად მეტად განავითარებს ურთიერთობებში აქტიურობას, მებრძოლ სულისკვეთებას, დამოკიდებად მოქმედების უნარს, ორგანიზატორულ შესაძლებლობებს ადამიანებში, კეთილშობილებას, გონებამახვილობას, მათ შორის პარტნიორ ურთიერთობებში, თუმცა უმთავრესად განავითარებს იგივე თუნდაც სასწავლო პარტნიორ ურთიერთობებში
კამათისგან მიმედმიდრეკილებას, სულსწრაფობას, ეგოიზმს, უღერათობას, ზოგჯერ მოულოდნელ ფეთქებად, აგრესიას. ახლა შემოგარგებო, მე პირველში მინდა გაგაფრთხილოთ. ესე იგი, თუ იგზავნით, რომ აი პარტნიორი ამ პერიოდში, ესე იგი 27 მარტამდე უცებ აფეთქდა აი რაღაცაზე იმპულსურად, რო ეთქვიან აი ვულკანებით ამოხეთქა აგრესია. 2-3 წუთი აცოლეთ. ეს სწორედ ვერძის დამახასიათებელი თანაცება იქნება ყველაში. 2-3 წუთში, როგორც მოულოდნელად აფეთქდება, ასევე მოულოდნელად დამშვიდდება ამ ვარსკვლავს რა უკმაყოფილების ორთქლს, რომ შემდგომ აი შეგიძლიათ დაგსვათ, აუხსნათ რა გინდოდათ, ყველაფერს გაიგებს სწორად და პრობლემა ადვიათ იხსნება. 2-3 წუთი კრეჭაში არ ჩაუდგეთ. თორე იქ ჭკუაზე არ არის და იმას შეიძლება მოყოს მერე სერიოზული კონფლიქტები. ამას მიაქციოთ განსაკუთრებული ყურადღება. ცოტა დიქტატორული ტენდენციებიც მოიმატებენ. ფინანსური მდგომარეობა გაუმჯობესდება ამ პერიოდში მაცხოვრებაში ვინც დაკავშირებულია მაგალითად ტექ მომსახურებასთან, სამხედრო სტრუქტურებთან, სპორტთან. რაც შეეხება თითოეულ დღეს სამშაბათს, იყავით ცოტა ყურადღებით თქვენს პარტნიორ ურთიერთობებშიც კი. იმიტომ რომ აქაც შეიძლება რაღაც პრობლემები წარმოიქმნას. ჯანმრთელობის კუთხით სუსტდება ყელისარე ენდოკრინული სისტემა, სწორი ნაწლავის ზონა, ოპერაციების ჩატარება ამ ორგანოებთან მართებაში განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა. სამშაბათს არ იქნება სასურველი, ყველაზე კარგია ეს დღე ქალწულის და მორიელის ზოდიაქოს ნიშანთათვის. 5 რიცხვი, ეს არის უკვე 5 თებერვალი 4 შაბათი დღე, გეომაგნიტურია როგორც აღნიშნეთ და აქ კიდევ ერთი მშვენი მოვლენა ხდება ცისკაბადონზე. ანუ გამარჯვების მმართველი პლანეტა იუპიტერი ხდება დირექტული, ანუ სწორად მავალი ტყუპების ზოდიაქოში. მნიშვნელოვანი მოვლენაა, იმიტომ რომ გამარჯვებაზეა საუბარი, როცა იგი უკმავალია, გამარჯვების მიღწევა ნებისმიერ სფეროში იქნება ფრედ სათუა. როცა იგი ხდება სწორმავალი, ანუ დირექტული, აი აქვე გამარჯვების ფაქტორი თითქმის ყველა სფეროში იმატებს და ამით ეს მოვლენა უკვე ხელში უწყობს რას? მათ შორის ახალი საკანონმდებლო აქტების შექმნას და მათ რეალიზაციას, იურიდიული საკითხების უკეთ გადაწყვეტას, მგზავრობა, მოგზაურობას, უცხოელებთან ურთიერთობებს, სპორტულ ღონისძიებებს, საგანმანათლებლო და რელიგიური სისტემების, ასევე ტურიზმის მეტად განვითარებას, პოლიტიკურ საქმიანობასაც კი. თუმცა ხუთშიც 4 შაბათს ცოტა უნდა გავფრთხილდეთ პარტნიორულ ურთიერთობებს და აქ მოვერიდოთ ყველა სახის, ასე ვთქვათ, კამათს და ზედმეტ პირდაპირობას, სიჯუტეს და ამავდროულად. ჯანმრთელობის კუთხით სუსტდება ყელი ენდოკრინული სისტემა, სწორი ნაწლავის ზონა და ასევე 5-ში, ისე როგორც 4-ში, 4 და 5 ითხოვს ყურადღებას რის მიმართ. მოვერიდეთ ორპირ ქარს, ცივ გაზიან სასმელებს, ყელზე იმოქმედებს ძალიან ცუდად, ასევე ყურადღებით იყავით კისრის მკვეთრ მოძრაობასთან. ამანაც შეიძლება ცოტა მერე პრობლემების შექმნას და იყავით ყურადღებით ამ ხრივაც. ყველას კარგია 4 შაბათი კუროს, კირჩხიბის, თხისქავს და თევზების ზოდიაქოს ნიშანთათვის. გადავიდეთ უკვე 5 შაბათზე, ეს არის 6 თებერვალი. აქაც გეომაგნიტური დღეა და რა უნდა გქნათ ეს უკვე იცით, მაგრამ დავუმატოთ, რომ აქ ჩვენ გვაქვს ასევე მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი. ანუ სხვაერად მას უკურსო მთვარესაც უწოდებენ, ვის როგორც მოწონს. იწყებს იგი ამოქმედებას დილის 7 საათზე 31 წუთზე და გასტანს დილის 10 საათამდე 46 წუთამდე. აი აქ განსაკუთრებით დუნდება ყურადღება, ამიტომ ვიღავით ყურადღებით, მძღოლებო და ქვეითად მოსწავლეებო ამ პერიოდში განსაკუთრებით. 5 შაბათს 6-ში დეტალურად გაერკვეთ ყველა იმ საკითხის ნიუანსებში, რომელიც თქვენ გაღიზიანებთ. დაერკვნეთ ინტუიციას, კარგია ეს დღე პატიებისათვის. რაც შეეხება ჯანმრთელობას, სუსტდება აქ ფილტვები, ბრონქები, ხელები, მხრების ზონა. ოპერაციების ჩატარება ამ მიმართებაში არ იქნება სასურველი და ცოტა გაზნელებული აქვს თქვა. ანუ სუსტდება ფილტვების ზონა, ამიტომაც ესე იგი ეცადეთ რომ უხაერო სივრცეებში ზოგადად არ იყო და მაქსიმალურად მოერიდოთ უკვე თამბაქოს. ყველას კარგი 6 რიცხვი ვერძის, ტყუპების და ასევე მერწყულის ზოდიაქოს ნიშანთათვის. ახლა რაც შეეხება პარასკევ დღეს, ეს უკვე 7 რიცხვია თებერვლისა, ნუ იჩქარებთ განსაკუთრების მიღებისას მიეცეთ სიტუაციას თავისით განვითარების შესაძლებლობა. აქ მოერიდოთ რემონტის დაწყებას, უხაერო სივრცეებს, ასევე თამბაქოს, ზედმეტ ლაპარაკს, საიდუმლოს გათქმას. მოდი ასე ვთქვათ, ამ ხრივ სირთულეები უფრო მეტია. უძრავი ქონების ყიდვა გაყიდვაც კი მაინც 7-ში ნაკლებად ეფექტური იქნება. ჯანმრთელობის კუთხით სუსტდება ფილტვები, ბრონქები, ხელები, მხრები და ოპერაციების ჩატარება მათ მიმართებაში მაინც სასურველი არ იქნება. მოვერიდოთ თუ ამის საშუალება გვაქვს. პოზიტიურია ეს დღე ლომის, სასტორის და მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშანთათვის. სანამ გავაგრძელებთ ჩვენ საუბარს, შეგახსენოთ რომ გამოსულია ჟურნალი შენი ჰოროსკოპი
და არა გვერიოს ჟურნალი ჰოროსკოპი. აი ორი ასეთი ჟურნალია, რომელიც საჩუქრად გვიძღვნა ჩვენ გალბატონ მაკაბერიძემ. ტექსტი ჩემია, მისია, ასე ვთქვათ, დანარჩენი მთელი შემოქმედება, მათ შორის დაკაბადონების პროცესი და შემდგომ ურთულესი, სხვა შორის მინდა გითხრათ საოცარი სილამაზის გვერდებია, ქაღალდი ფანტასტიკური და შემოერთებული ესთეტიურად ისეავნებს უკვე ადამიანი და მე უკვე მე მგონი ინტელექტუალურად საინტერესო იქნება თქვენთვის ინფორმაცია, რომელიც აქ არის. აქ არის ინფორმაცია თითოეული თვის ცალკეული პერსპექტივების შესახებ ზოდიაქოს ნიშანთათვის ამის გარდა აქ ჩვენ გვაქვს ასევე უკურსო ანუ მიმართულება დაკარგული მთვარის საათები თვეების და მიხედვით ასევე რომელიც გასათვალისწინებელი და რას ნიშნავს ამას აქ გაიგებთ მომავალი წლის მთავარი მასპინძლის ანუ ამ წლის რაღა მომავალი უკვე დაიწყო ეს წელიწადი გველის წელიწადის მთავარი ასე ვთქვათ ფუნქციური დანიშნულება და მისი ასე ვთქვათ თვისებები დამახასიათებელი რაც წლის დამახასიათებელი თვისებები იქნება და აქვე რას უყურა თქვენ გაქვთ თვარის ყოველდღიური ასტროპროგნოზი ასევე 2025 წლის აღმოსავლური დასავლური ზოდიაქოს ნიშნების ასტროპროგნოზი პოლიტიკური ასტროპროგნოზი 25 წლის და ასევე საზოგადოებრივი პოლიტიკურთან ერთად ჩვენ გვაქვს ასევე გრაფიკული წარმოდგენა დედამიწის გეომანტიისა როგორ იქნება მისი გეომანტია და რას ნიშნავს ეს და რაზე გომლას მოხდას თითოეულ ჩვენთაგანზე და შეგნით რას ქვია თქვენ იცით გელოდებათ ასევე კალენდრების მთელი დასტა ნუ დაწყებული იქედა რომ ჩვენ გვაქვს აქ პატარა კალენდრები ესე ჯიბის ეგრეთ წოდებული კალენდრები ცალკეული ზოდიაქოს ნიშნებისთვის მთელი წლით გათვლილი დადებითი და უარყოფითი დღეებით ასევე ჩვენ გვაქვს 2025 წლის სამდეცნო ასტროლოგიური კალენდარი სადაც აღნიშნულია რა პერიოდებში რომელ ორგანოებთან მიმართებაში არა ესასრული ოპერაციის ჩატარება ასევე შემოქმედებითი სასკუარულო პოზიტიური და უარყოფითი დღეები და რას უყურია გვაქვს დიდი საოჯახო ასტროლოგიური როგორც ჩვენ მათ დავარქვით კალენდარი სადაც არის 12-ვე ზოდიაქოს ნიშნის 2025 წლის დადებითი და უარყოფითი დღეები აღნიშნული თვეების და მიხედვით და მათი ახსნა განმარტება ეს ყველაფერი მოდი ასე ვთქვათ სწორედ აი ამ დიდ ჟურნალ ჰოროსკოპში დევშიგნით და ამიტომ ეს ორივე ჟურნალი შეგიძლიათ შეიძინოთ ჯერთი პრესის ჯიხურებში ყველა დიდ ქალაქში საქართველოში ყველგან არის წასული და ასევე მაღაზიანი კორაში მაგათაც შეიძლება ეს ნახოთ ასევე ბიბლუსის მაღაზიებში მაგრამ თუ ვერ ნახეთ იმიტომ რომ ზოგჯერ ადგილი აქვს რაღაც მამაძაღლობებს და საბოტაჟს მინდა გითხრათ ზოგიერთ ქალაქებში სამწუხაროდ ესეა აქედან გამომდინარე მაშინ უკვე შეეხმიანეთ სწორედ გალბატონ მაკაბერიძეს შემდეგი ტელეფონის ნომრით 597 1599 ამ ჟურნალის ბოლო გვერდზე ეს ნომერი თქვენ გაქვთ. ვიმეორებ 597 1599 და თქვენ მიიღებთ სადაც არ უნდა ცხოვრობდეთ. აი ხა მაგალითად ქედადან აჭარიდან იყო ზარი რომ იქ ვერ შოვეს და ბათუმშიც ვერ ნახეს და ნუ მათ გაეგზავნათ ეს ასევე იყო ქუთაისში ესეთი შემთხვევა რომ იქაც ვერ ნახეს ამ დროს გაგზავნილია ხო ამიტომ აქედან გამომდინარე შეეხმიანეთ ამ ტელეფონის ნომრით და მიიღებთ ამ ინფორმაციას სახში მიტანით ეს თბილისში შეიძლება განახორციელოთ შეგიძლიათ ნებისმიერ ასე ვთქვათ რაიონშიც მოხდეს ომთავარი ამ ნომერზე შეატყობინეთ რომ თქვენ დაუშვათ ვერ ნახეთ ბათუმში ან ქუთაისში ან რომელიმე დიდ ქალაქში რომ ეს არ არის არც ნიკორაში არც ბიბლუსში არც დაუშვათ ჯიხურებში და შეგო მაშინ უკვე საბოტაჟია რომელსაც დროდადრო აწყობენ ამიტომ ესე მოიქცეთ რომ მიიღოთ ეს ინფორმაცია ეხლა მოდით გავაგზავნოთ უკვე ინფორმაცია იმის ხო და კიდე არ დამოვიწყოთ ასტროლოგიური კალენდარი დურმიშკან ყიფიანის იცნობთ თქვენ ბატონ დურმიშკანს 20 წელიწადზე მეტი ამ კალენდარს უშვებს ეს არის ეგრეთ წოდებული სასოფლო სამეურნეო სხვანაირად ადრე მთვარის კალენდარიც ერქვა მას და აქ არის უამრავი ინფორმაცია სადაც არის ნუ აი ვისაც სასოფლო სამეურნეო საქმეები აქვს ხო აი მათთვის არის ეს ნუ მოდი ვთქვათ საჩუქარი ყვავილის დღე, ფოთლის დღე, ნაყოფის დღე, ფესვის დღე და როდის რა სამუშაოებია კარგი. მათ შორის ვინც დაუშვათ დაკავშირებულია ფუტკართანაც, ნუ მცენარეები თავისთავად ხო ნიადაგის გაფხვიარება, როდის ჯობია დაავადებული გამხმარი მცენარეების ამოძირკვა, მათთან მუშაობა, 1000 სხვა რამ. ეს ყველაფერი აქ არის. ამიტომ აქედანაც იქნებით გაფრთხილებული შეარაღებული ესეც ჯიხურებშია პრესის ჯიხურებში ეს კალენდარი. ესე იგი ამით იქნებით გაფრთხილებული, შეარაღებული. ახლა რა შეეხება უკვე
ჩვენს შემდგომ ინფორმაციას, იქ ჩვენ შევჩერდით ყოველდღიურ ასტროლოგიურ პროგნოზზე და შაბათ დღეზე. 8 რიცხვია შაბათი შემდეგი კვირისა და აქ ჩვენ გვაქვს მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი 11 საათიდან დღის 11 საათიდან 53 წუთიდან დღის 15 საათამდე 5 წუთამდე გასტანს იგი მძღოლებს და ქვეითად მოსწევლის ამ პერიოდში ჭირდებათ ორმაგი სიფრთხილე და ყურადღება, რათა ტრავმატულ სიტუაციებში არ აღმოჩნდეს ყურადღების ზედმეტი მოდუნების ფონზე. რთულ სიტუაციაში შაბათს აიღეთ პაუზა საკამათო საკითხის უკეთ შესწავლისათვის. ნეგატიურია დღის პირველი ნახევარი რემონტის დასაწყებად. მანიკიურის, პედიკიურის გასაკეთებლად ზედმეს ნუ ილაპარაკებთ, საიდუმლოს ნუ გათქვავთ და აქ მაქსიმალურად მოვერიდოთ თამბაქოს და უხაერო სივრცეებს. ჯანმრთელობის კუთხით სუსტდება ფილტვები, ბრონქები, კუჭი, მკერდი, ხელების ზონა. ოპერაციების ჩატარება ცხადია, მათ მიმართებაში განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა არ იქნება სასურველი, დადებითია ეს დღე ქალწულის და მორიელის ზოდიაქოს ნიშანთათვის. და ახლა როცა ჩვენ ვამბობთ, რომ სასურველი არ არის, ახლა თუ განსაკუთრებული აუცილებლობა რას უკვე უნდა გაკეთდეს, მაგრამ ახლა მაგალითად ყოფილან ადამიანი, რომელიც მე მომწმებენ, მინდა გითხრათ ამ კუთხით და მაინც ჩაიტარეს ესე დღეებში ოპერაცია. საინტერესო მოვლენებია, შეიძლება მე თვითონ რეკავენ და თვითონ მიყვებიან ამბავს, რომ არაფერი ოპერაციამ ჩაიარა. ნუ ზოგიერთ შემთხვევაში არის რომ ოპერაციის დროსაც რაღაც პრობლემები ჩნდება, მაგრამ ეს უკვე მომენტალურად თვალსაცემია, მაგრამ უფრო საინტერესო სხვა მოვლენა, როცა ოპერაციამ ჩაიარა, ნუ ნორმალურად, ჩვეულებრივად ყველაფერი კარგად, მაგრამ გადის პერიოდი და რაღაცა პრობლემები იწყება. ნუ მაგალითად ის ადგილი დაჩირკდა, მაგალითად თავიდან მოუხდათ ოპერაციის გაკეთება. რატო? იმიტომ რომ აი თუ დღეს გააკეთეს ეს. ამაზეა საუბარი. 9 რიცხვი, 9 უკვე თებერვალი კვირა დღეა, გეომაგნიტური ასევე, ამიტომ თუ რაღაც დისკომფორტი იგრძენით, თავის ტკივილი უგონებოდას შეგო მიაქცეთ ყურადღება, ესე იგი, წნევას და შესაბამისი პროფილაქტიკაც ჩაუტარეთ საკუთარ ორგანიზმს, რომ მოიყვანოთ ბალანსში თქვენი წნევის მდგომარეობა. მოერიდეთ უარყოფით ემოციებს, სუდაზდრებს, შიშებს, კომპლექსებს. ესაც შეინარჩუნოთ შემდეგ კვირას კარგი განწყობა. აი, კარგია გაბაზანა, კარგია არომათერაპია, კულინარია, ფოტოგრაფია, შემოქმედებითი მუშაობა. აი, ამისთვის ეს დღე გადასარევია. ჯანმრთელობის კუთხით სუსტდება კუჭი, მკერდი, ღვიძლი და ნავლის ბუშტი. ამიტომ ნუ მიიღებთ ეს საკვეს, რომელმაც შეიძლება გააღიზიანოს იგივე თუნდაც გინდათ კუჭი და გინდა ღვიძლი. ან ნავლის ბუშტი. დადებითია შემდეგი კვირა კირჩხიბთათვის და თხის კათათვის. ეს შემდეგი კვირის ზოგადი ტენდენციები, ახლა შეხება უკვე სხვა მნიშვნელოვან მოვლენებს შემდეგი კვირისა, ანუ დავიწყოთ თმების შეჭრით, ვისაც აქვს სურვილი თმების შეჭრისა, საკმაოდ ბევრია. ამის მოყვარულები, მინდა გითხრათ, აი თქვენთვის არის რამდენიმე დღე. 3 თებერვალი, 6 თებერვალი, 7 და 8 თებერვლის დღეები. აი ეს დღეები ყველაზე კარგია თმების შესაჩერებლად. და აი ამ ხრივ შეგიძლიათ ეს მაქსიმალურად გამოიყენოთ. ეხლა ვისაც აქვს საქმე ფინანსებთან, დაუშვათ ფულთან დაკავშირებულ საკითხებთან, ნუ მოდი ასე ვთქვათ, რომ პერიოდი, რომელიც უკავშირდება ზონას 3, 4, 5 თებერვლისა, აქ ფინანსური კუთხით, ნუ რა ვიცი, ნუ ენდობით. აქ აფერისტების და ასე ვთქვათ, მატყუარ ადამიანების ტენდენცია ძალიან მაღალია, რომ აქ შეიძლება ფინანსურად გაგაცურონ და იყავით ფრთხილად. 6 რიცხვიდან უკვე 9 რიცხვის ჩათვლით, აქ შეგიძლიათ თქვენი ბიზნესი ახალ დონეზე აიყვანოთ და პარტნიორებს დააკვირდით, მაინც მათ მოქმედებას, მათ სიტყვებს და ასე შემო. რაც შეეხება მოგზაურობის კუთხით, აი 3-დან 7 თებერვლის ჩათვლით. ძალიან კარგი პერიოდია მგზავრობის კუთხით. აქ შეგიძლიათ ასე ვთქვათ, რო იტყვიან თავარი, ახლა გამართული კონტენტ მანქანა თუ მანქანა თქვენთან დადიხართ სხვა მხრივ და წესები დაიცვათ თავისთავად. სხვა მხრივ არანაირი განსაკუთრებული პრობლემა სრთული არ არის. აი 9 რიცხვი ცოტა ეთქოს ყურადღებას, იმიტომ რომ აქ მოგზაურობის კუთხით სრთულეები, სხვადასხვა წინაღობები უფრო მეტი იქნება. აი სიმშვიდე ნამდვილად არ იქნება გზებზე. ამიტომ მეტი სიფრთხილე გმართებთ, იმიტომ რომ წინასწარ განუსაზღვრელი რაღაცა შეიძლება სრთულეები შეიქმნა, შეიძლება ამინდის კუთხით იყოს, შეიძლება სხვა კუთხით იყოს. ამიტომ მოდით ეს ვთქვათ, აქ მოვერიდოთ კონფლიქტურ სიტუაციებსაც, თუ ესეთი შეიძლება წარმოიქმნას აქ ამ პერიოდში და ცოტა ფრთხილად ვიყოთ ამ მხრივ. რაც შეეხება სასიყვარულო პარტნიორულ ურთიერთობებს, 3, 4, 5 თებერვლის დღეები. ნუ მაგალითად კარგი ამისთვის, რომ თქვენი გზნობები,
გამოავლინოთ. ასევე ცოტა ფრთხილად ვიყოთ ამ დღეებში ახალ სასიყვარულო ნაცნობებთან. იმიტომ რომ აქ მოდი ასე ვთქვათ, საქორწინო აფერისტების დროა. და ამიტომ ესეთები შეიძლება გამოჩნდეს. ხა თუ ეს ურთიერთობა ჩამოყალიბებულია, ერთმანეთში დარწმუნებული ხო, მაშინ კი ბატონო, ძალიან კარგი პერიოდია გზნობების გამოსავლად, მაგრამ ახალ მოდი ასე ვთქვათ, სასიყვარულო ნაცნობებთან ცოტა ფრთხილად იყავით. 6-დან უკვე 6 თებერვლიდან 9 თებერვლის ჩათვლით კი ეს პერიოდი მაგალითად კარგი არისთვის. კარგია იმისთვის, რომ პირველ რიგში გქონდეთ იგივე პაემნები თუნდაც ან არსებული ურთიერთობა უფრო მეტად გაუმჯობესოთ და განავითაროთ. ვისაც აქვს მაგალითად მკურნალობის დაწყების სურვილი, 5 რიცხვი ყველაზე კარგია თებერვლისა, არ ვარგა 6 თებერვლის დღე. დარჩენ დღეები საშუალოა. ანუ შეგიძლიათ დაიწყოთ 5-ში ვერ ახერხებთ, ავარ 6-ში არ დაიწყოთ და დარჩენ დღეები შეგიძლიათ გამოიღოთ. დავუშვათ იგივე რაც შეეხება სამსახურის შეცვლას, 3, 5, 8 თებერვლის დღეებია კარგი. და რო ვთქვათ ესე ვთქვათ ნეგატიური რომელია, ხო? აი პირველ რიგში 6, 7. ეს ორი რიცხვი თებერვლისა არ არის კარგი სამსახურის შეცვლისთვის. ხელშეკრულებების დასადებად. ეს კარგი იქნება 4, 5, 9. და 8 თებერვალიც. ეს დღეები კარგია ხელშეკრულებების დასადებად. 3, 6, 3 რიცხვი არ ვარგა. ეს აღნიშნოთ 3 რიცხვი ხელშეკრულების დასადებად არა. ქორწინებისთვის ყველაზე კარგია 3, 4, 8, 9 და 5, 6, 7. აი ნაკლებად ეს დღეები. ეს ქორწინებისთვის მანდამეც 5, 6, 7 არ ვარგა. რაც შეეხება ბინის ყიდვა გაყიდვას ახალ ბინაში გადასვლას 5 და 7 თებერვლის დღეები კარგია, 3, 6, 8 თებერვალი არ ვარგა. შეანებლობის დასაწყებად სარემონტო სამუშაოებისთვის 3, 7, 8 თებერვალი კარგია, 5 და 6 არ ვარგა. სხვილი საყიდლებისთვის 4, 6, 9 რიცხვები გამოიყენოთ, 3, 5, 8 არ ვარგა. სასამართლო პროცესების დასაწყებად კარგია 3, 4, 6, 8 რიცხვები, არ ვარგა 5 და 7 რიცხვი. აი ეს რაც შეეხება უკვე ასეთ საქმიან თქვენ შესაძლებლობებს. ეხლა რაც შეეხება საფინანსო, თქვენს კალენდარს, იცით თქვენ საფინანსო რიტუალებს, ანუ ამოქმედებით თქვენ შეგიძლიათ მოიზიდოთ ფინანსური ეგრეგორი, ენერგია, გამჭობესოთ ფინანსური მდგომარეობა, ან პირიქით განიზიდოთ იგი თქვენსკენ და თქვენგან და რა უწყობს ამას ხელს. ხვალ 3 თებერვალს კარგია ძვირფასეულობის ლომბარდში ჩადება, ეს მოიზიდავს ფინანსურ ეგრეგორს თქვენდამი. მაგრამ არ ვარგა საათის ყიდვა, ეს პირიქით მე კიდე მეტ თანხებს განიზიდავს, ვიდრე ის საათი ეღირება. 4 თებერვალს კარგია ნებისმიერი ხელმოქმედება, ეს თქვენი ფინანსური გაძლიერების მთავარი ფაქტორია, მაგრამ არ ვარგა კაპიტალ დაბანდება 4-ში. 5 თებერვალი კარგია ფულის ვალში გასაცემა და ასაღებად. მაგალითად იგივე კრედიტის ცესხის ასაღებად თუნდაც, მაგრამ არ ვარგა ვალის დაბრუნება და ძვირფასეულობის ლომბარდში ჩადება. 6 თებერვალს კარგია საფულის შეძენა, საკუთარი ფულის გადათვლა, კაპიტალ დაბანდება. 7 თებერვალს ასევე კაპიტალ დაბანდება მისაღებია, ვალის გასტუმრება, ინვესტიციების გაკეთება, კი ბატონო, მაგრამ არ ვარგა ფულის ვალში აღება ან გაცემა. და აქაც ცესხის ასე ვთქვათ გაფორმება. საბანკო 8 თებერვალს კარგია საიუველირო ნივთების შეძენა, არ ვარგა საკუთარი ფულის გადათვლა. 9 თებერვალს კარგია ფულის ვალში გაცემა ან აღება, ვალის დაბრუნება. მაგრამ სხვის საფულეში 9-ში ნუ ჩაიხედავთ თქვენი საფულედან წავა ფული. ეხლა რაც შეეხება ანგელოზის დროს, ეს დროა, როდესაც თქვენ შეგიძლიათ გახვიდეთ კონტაქტზე თქვენს ფარველ ანგელოზთან და თხოვოთ რა გინდათ რომ მოხდეს თქვენს ცხოვრებაში. ეხლა თუ თხოვნა ადეკვატურია, გეკუთვნით თქვენი კარმომისიას, თქვენ სწორად ასრულებთ და გეკუთვნით ამ თხოვნის ასრულება, ის აგისრულდება. თუ არ გეკუთვნით, მაშინ რასკვლელა არ ასრულდება. მაგრამ ის რომ თქვენ კონტაქტზე შედიხართ და აგებინებთ ფარველ ანგელოზს, აი ამ დროის განმავლობაში, რომელსაც ეხლა მოგეთქვით, ეს უდავოა. ამ პერიოდში შეგიძლიათ ილოცოთ კიდეც და შემდგომ მიმართოთ კიდეც. შეგიძლიათ პირდაპირ მიმართვითაც შემოიფარგლოთ. 3 რიცხვი, ხვალინდელი დღე. აქ ანგელოზის საათი იწყება დილის 9 საათზე 20 წუთზე, გასტანს დილის 10 საათამდე 5 წუთამდე. ამ პერიოდში უნდა მოასწროთ ეს პროცესი. 4-ში ეს სამშაბათი დღეა. ეს უკვე დილის ან დღის როგორც გენებოთ 11 საათიდან 15 წუთიდან, ასევე დილის ან დღის 11 საათამდე 56 წუთამდე გვაქვს ანგელოზის დრო. 5 თებერვალს 4 შაბათს დილის 8 საათიდან 25 წუთიდან დილის 9 საათამდე 5 წუთამდე.
6 თებერვალს ხუთშაბათს დღის ან დილის 11 საათიდან 34 წუთიდან დღის 12 საათამდე 18 წუთამდე 7 თებერვალს პარასკევს ასევე დღის ან დილის 11 საათიდან 25 წუთიდან დღის 12 საათამდე 7 წუთამდე 8-ში დილის 9 საათიდან 12 წუთიდან დილის 9 საათამდე და 59 წუთამდე და 9-ში შემდეგ კვირა დღეს დილის 10 საათიდან 22 წუთიდან დილის 11 საათამდე 3 წუთამდე გვაქვს ანგელოზის დრო. ეხლა მოდით აღვნიშნოთ კიდევ ერთი მშვენი რამ რომ ჩვენ რასაკვირველი ხა ვისაც აქვს პირველ რიგში სურვილი პირადი ჰოროსკოპის შედგენისა მინდა გითხრათ რომ ამ ბოლო ხანს განსაკუთრებით გააქტიურდნენ ჩვენი ემიგრანტები ძალიან სიამოვნო ეს ამბავი და ძალიან საინტერესო ამბებსაც მიყვებიან რაც მათ გადახდათ დაუშვათ უცხოეთში და როგორ მოახდინა ზოგიერთზე ამან სერიოზული ტრანსფორმირება ეს მომენტი ძალიან საინტერესოა ისიც ძალიან საინტერესოა საერთოდ მოყავთ ბავშვები და ეს ბავშვები როგორ იხსნებიან ამ საუბრის დროს ეს კიდე მშობლისთვის კიდე ცალკე პატარა მიკროშოკია რო იტყვიან და რომ რაღაცებს მშობლები ისეთ რაღაცას იგებენ საკუთარ შვილებზე რაც არ იცოდნენ თურმე და აი აქ იხსნება კიდე ჩემთან ეს ბავშვი და საინტერესო იყო კიდე ერთ-ერთი პიროვნება მოიყვანეს ჩემთან ნუ ისეთი ახალგაზრდა იყო რასკვირველი აი და ეს არ ჯეროდა ეხა ასტროლოგიის სიმართლე გითხრათ და აღიარა კიდეც რომ მშობლის გამოა მოსული ნუ ახლა მე ესო ვიცი ახლა ზოგჯერ კი მსმენიაო ეს პროგნოზები და რაღაცა და როცა ჩვენ დავამთავრეთ აქ ახლა რასაც მე ვსაუბრობ 2 საათი მინიმუმ იქ უზარმაზარი ინფორმაცია და ნუ ეს მე ვატყობდი ახლა ამ ბავშვის თვალებს ჯერ ესე როგორ დაждდა როგორ მიყურებდა და მე როგორ დაამთავრეთ ესე იგი მე რა თვალები ქონდა და რა გამოეტყოლება ქონდა და ბოლოში როცა კითხვა დაუსვი რომ დავამთავრე და რო ვთხარი მოვჭი დავამთავრე და აბა ახლა მითხარი შენი აზრი ღირდა აქ მოსვლა თუ არა და ნუ ესე იგი ისეთი აღფრთოვანებული იყო რომ მე ეს თუ სხვა რამე ყოფილაო და მე თუ სხვა რამე მე მეგონა ვარ თქვენ ეს პროგნოზებს მეტყვიდვითო და რაღაც ერთ-ერთ სიტყვას ჩემ ზოდიაქოზე და აქ მთელი მონოგრაფია მთელი მინდა გითხრათ ნუ უამრავი ინფორმაცია რა და ნუ ბავშვი ახლა სწავიდა სხვა სამყაროებში და მე მითხრა რომ დედაჩემი არ მიცნობს მე ისე როგორც თქვენ მიცნობთ იმიტომ რომ ფსუტრად გაიშიფრა იქ ყველაფერი მისი და გაიგო რაც თავარია საიდან მოზდის შიშები დედამაც გაიგო რაც თავარია და რატო აქ ეს უძილობის პრობლემები რატო უჩნდება ეს ცოტა ეს მანიაკალური განწყობები საიდან მოდის რა ძალა მართავს როგორ უნდა მოვერიოთ ამას და ბევრი სხვა რამ და სხვაჩვენს მინდა გითხრათ რომ აბსოლუტურად სხვა ადამიანი წავიდა ჩემგან ასე მოვლენები ძალიან საინტერესოა და ეს ცვლილებები ადამიანებში არ უმთავრესი რაც აი მეც მასაზრდოებს მინდა გითხრათ ამიტომ ვისაც აქვს ესე იგი სურვილი ჩვენ უკვე დავიწყეთ მუშაობა პირად ჰოროსკოპთან ეს ახალ ამბების მერე ცოტა ხანი შეჩერებული იყო და ახლა უკვე მუშაობთ და შეგვეხმიანეთ 599 91 52 38 ეხოთ კიდე ერთხელ მინდა გითხრათ მხოლოდ ამ ტელეფონის ნომრით იმიტომ რომ ფეიქები ბევრია მატყუარა ადამიანები რომლებიც ვითომ ჩემ საიტზე არიან და ჩემი სურათებიც აქვთ ასე ვთქვათ ინტერნეტში არ დაიჯეროთ მოდი ასე ვთქვათ იმიტომ რომ ძალიან ბევრია მატყუარა სურათებსაც მარტო ის რომ ჩემი სურათი ხდეს ნებისმიერ შეუძლია ჩემი სურათის პოვნა ეს პრობლემა არ არის დადება და თავაზობენ ასტროპროგნოზს და თან დაგიბეჭდავ და მოგართმევთ ესეო და ნუ ყველაფერი ეს ტყუილია მხოლოდ ამ ტელეფონის ნომრით შეგიძლიათ შეგვეხმიანოთ და მხოლოდ ჩემთან გექნებათ უშუალო კონტაქტი ხო აი ეს იქნება ნამდვილი დარჩენ ყველაფერი რაც ვინც გეტყვით რომ აი ეს იქნება ჩემი ასტრო ასე ვთქვათ თქვენთვის გაკეთებული ასტრო რუკა ეს არის ტყუილი ხოლოდ აი როცა ჩემ ხმას გაიგებთ ან ჩემ წინ დაждდებით აი მაშინ იქნებით დარწმუნებული რომ ნამდვილად ეს მე ვიღებ პასუხისმგებლობას ამ ინფორმაციაზე ვიმეორებ 599 91 52 38 ამ ტელეფონის ნომრით შეგვეხმიანეთ და გავაკეთოთ თქვენი პირადი ჰოროსკოპი გავარკვევთ რა კოსმიური მისიით ხართ მოსული რამდენად ასრულებთ რა არის შესასვლელი და როგორ ვიპოვოთ ისტორი გზა რომელიც სწორედ მიგიყვანს წარმატებასთან, შინაგან ბალანსთან და სხვა სასიკეთო ცვლილებებთან. ეხლა უკვე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რომელიც უკავშირდება იმას, რომ ჩვენ აღვნიშნეთ ჯერ კიდევ წინა გადაცემაში, რომ მზემ გადაინაცვლა მერწყული ზოდიაქოს ნიშანში, სადაც იგი იქნება თითქმის 18-19
თებერვლამდე. ანუ ეხლა კი გადის სწორედ მერწყულის ზოდიაქოს, იქვე მას გვერდს უმშვენობს პლანეტა მერკური, გონების ინტელექტის მმართველი პლანეტა და აი ამ ზეგავლენის შედეგად, აი ეს პერიოდი მერწყულისა, დაახლოებით 19 თებერვლამდე, რას ვიქადის, რა ტენდენციები ამსუვნელი, აი მოკლედ რო ვთქვათ, ამის ირგვლივ მინდა რამდენიმე ასე ვთქვათ ინფორმაცია მოგაწოდოთ, რასთან იქნება ეს დაკავშირებული. ნუ პირველ რიგში, მოდით ასე ვთქვათ, რომ თქვენი სახლი ხა უნდა იყოს თქვენი ციხესიმაგრე. ამას ითხოვს ეს პერიოდი. მიუხედავად იმისა, რომ მერწყული ძალიან თავისუფლების მოყვარია, ძალიან კომუნიკაბილური სტუმრებით უყვარს, მაგრამ წელიწადს არ გავს. ზოგჯერ ეს პერიოდი ისეთია, მაგრამ ზოგჯერ ახლა აქ ამ წელს ცოტა სხვანაირია მერწყულის პერიოდი. როცა მზე გადის მერწყულის ზოდიაქოსი, იმიტომ რომ აქ მოდი ეს თქვა, თქვენი სახლი უნდა იყოს რაც შეიძლება კომფორტული, ლამაზი და რაც თავარია, არავით არის სხვა ადამიანები ზედმეტად არ შემეყვანო თქვენ სახლში. თუ ახლა რაღაც ისეთი ვინც გასაუთრებულია თქვენთვის ეს კი ბატონო, მაგრამ ზედმეტი ადამიანები არ შემოიყვანოთ, იმიტომ რომ საოცრად დამინძურდება ეს თქვენი აურა ენერგეტიკული კუთხით. აი თქვენი სახლი, თქვენი ციხესიმაგრე უნდა იყოს, აი მოდი ასე ვთქვათ. და მაქსიმალურად გავაფრთხილდით ფულს. მოდი ასე ვთქვათ, ასევე მოძრავ და უძრავ ქონებას, იმიტომ რომ აქ მათთან დაკავშირებული პრობლემების ან დანაკარგების ტენდენცია საკმაოდ მაღალია. ასევე მაქსიმალურად დაიცავით ამ პერიოდში საკუთარი იდეები. იმიტომ რომ ძალიან ბევრი მსურველი გაჩნდება იმისა, რომ თქვენი იდეები მოიპაროს და თვითონ განახორციელოს. ან თქვენი ფულიც მოიპოვოს, მოდი ასე ვთქვათ, ხო? მაქინაციები და სხვა მამოძაღლობებით. ამიტომ ვიყავით ფრთხილად. სახლი ესე ადვილად არავის არ გაუხსნათ, თქვენს იდეებს და ზედმეტად ილაპარაკებთ. შემდგომ მოდი აღვნიშნოთ, რომ არა მარტო ესე იგი აქ სხვადასხვა აფერისტებმა და მამოძაღლებმა შეიძლება ეჩინონ თავი თქვენ საწინააღმდეგო და მატყუარ ადამიანებმა, არამედ სამწუხაროდ, რაც ყველა სამწუხაროა, ისეთი ადამიანებიც კი წავლენ ტყილზე, რომლებიც საკმაოდ ახლობლები არიან. და მოდი ასე ვთქვათ, რომ ვერც კი წარმოგედგინათ, რომ შეიძლება მათი მხრიდან რაღაც ღალატს ჰქონდეს ადგილი. აი ასეთმა ადამიანებმაც კი შეიძლება რაღაც ამდაგვარი ამიტომ კიდევ ერთხელ გიმეორებ, თქვენი სახლი უნდა იყოს თქვენი ციხესიმაგრე. არავის ესე ადვილად არ ენდოთ, არავინ ესე ადვილად არ შემოუშვათ და მით უმეტეს ინფორმაცია და ფული არ გასცეთ. იმიტომ რომ შეიძლება მოყოს მერე სერიოზული პრობლემები. და აქვე აღნიშნოთ, რომ მე ამას მოყვება წყენათა საქმეების გარჩევა და 1000 სხვა პრობლემები. კოლეგებთან, ახლობლებთან ზედმეტს ვილაპარაკებთ, გაუხსნით მათ ესე ადვილად გულს და თქვენს იდეებს. კიდევ ერთხელ ვთქვათ, ნებისმიერ ინფორმაცია ამ პერიოდში შეიძლება იყოს გამოყენებული თქვენს საწინააღმდეგოდ და ერთობლივ პროექტებს მაქსიმალურად მოერიდეთ, ყოველ შემთხვევაში 19 თებერვლამდე მაინც და ფულიც კარგად შეინახეთ. აი ეს სამყაროს რჩევა ამ პერიოდში, რათა მე ამას ყოველივეს არ მოყვეს უსიამო პრობლემა, იმიტომ რომ ახშად მოდი ადამიანები პირად ჰოროსკოპთან დაკავშირებით და იხსენებენ ჩემს აი ამ ინფორმაციას სხვადასხვა გადაცემებში, რომელიც მე გავაჟღერე, დავუშვათ ფულთან იმას და მე მეუბნებია, რომ აი მე არ დაგიჯერეთ და მე ეგ ფული მომპარეს, მე ეგ ვიღაცამ მიღალატა და შემდგომ არ დაგიჯერეთ, ხო? ამიტომ დამიჯერეთ, შემოკარგება, მე მგონი უკვე მრავალი წელია ჩვენ ამ საქმეში ვარ და ბევრი თქვენთაგანი დარწმუნდა, რომ ეს სისტემა ასტროლოგია, რასაც ქვია, კარგად მუშაობს. შემდგომ მოდი აღვნიშნოთ, რომ საოჯახო ურთიერთობებშიც პრობლემები მოსაუბრელია. შვილები იქნებიან თუ დაუშვათ მშობლები იქნებიან. ნუ შეიძლება ზოგჯერ მათი მხრიდან რაღაც განუსაზღვრულმა და არადეკვატურმა რეაქციებმა, მოქმედებებმა შეიძლება მოგიშალონ ნერვები. და აქაც ვიყოთ ცოტა ყურადღებით და ფრთხილად. მაქსიმალური მოთმინებით აღიჭურვეთ და ნუ ეცდებით, რომ აი რაღაც მძაფრი მეთოდებით გაარკვიოთ ურთიერთობა ან გაწყვიტოთ ეს ურთიერთობა. აი ამას ნუ იჩქარებთ პირველ რიგში. მაქსიმალურად აი ესეთი სამეფო სიმშვიდე უნდა შეენარჩუნოთ, რაც უნდა ხდებოდეს და მე რაღაცები სულ სხვანაირად გაერკვევა. მოდი ასე ვთქვათ. რაც შეეხება ჯანმრთელობის კუთხით, ახლა რაღაცა ისეთი განსაკუთრებული პრობლემები მოსაუბრებელი არ არის, თუმცა სეზონური გრიპები და გაცივებები კი ეს კი, მაგრამ სხვა ესეთი განსაკუთრებული არა. ამიტომ ერთი დეტალია კიდე რამაც შეიძლება სხვა შორის ჯანმრთელობას დიდი პრობლემები შეუქმნას. ეს არის ზედმეტი ნერვიულობა. რა თქვენ თუ ფული დაკარგეთ ვიღაცამ გიღალატა და რაღაცა ესეთი სერიოზული პრობლემები შეექმნა, ყველა ამ ნერვიულობის ნიადაგზე შეიძლება ნებისმიერ ორგანომ პრობლემა შეექმნათ. მაგრამ თუ ეს არა გაქვთ, მაშინ მხოლოდ აი სეზონური გაცივებები და გრიპები ამას უნდა უფრთხილდეთ.
და ავნიშნოთ, რომ აი რაც მეტად იქნებით შემოქმედებით სფეროში ჩართული. აი შემოქმედება, დიზაინის შეცვლა, შეიძლება ინტერიერის შეცვლა, შეიძლება სხვაშორის კრეატიული იდეების ბიზნესში ჩართვა, რაღაც ექსპერიმენტების ჩართვა. აი ამ კუთხით კი ეს პერიოდი ნამდვილად არ არის ცუდი. და აღნიშნოთ ჩრდილო-აღმოსავლეთი მხარე თქვენ სახლში. იქნება ყველაზე კარგი ენერგიის მატარებელი. ამიტომ მეტი ჯდომა, მეტი თუ გინდა წამოწეკით, ჩრდილო-აღმოსავლეთ მხარეს თქვენი სახლის, სადაც გროვდება ყველაზე კარგი ენერგია. და აქვე აღნიშნოთ, რომ პირველ რიგში ვარჯიშები ძალიან მნიშვნელოვანია. მათ შორის იგივე განტელები იქნება, იქ შტანგა და შენგო, ანუ რაც კუნთურ სისტემას გააძლიერებს. ძალიან მნიშვნელოვანია პრესი მოიყვანოთ წესრიგში. და ეს ის პერიოდი ნუ გადაიღლებით ზედმეტად. დაღლა კი, მაგრამ გადაღლა არა. და აღნიშნოთ, რომ აბაზანა, საუნა იქნება ძალიან კარგი. ასევე აღნიშნოთ კვების კუთხით, მაგალითად ძალიან კარგია ახლა დეკეული. დეკეულის ხორცი, ძროხის ხორცი, კი ბატონო, ასევე ფაფები, მაგალითად ბრინჯი, ძალიან კარგი იქნება აქ ასევე ლობიო, შეიძლება გამეკონოთ სხვა სახის ფაფებიც კი. ნუ რასაკვირველია, იგივე დავუშვათ სხვა სახის ჩაი, იქნება ძალიან კარგი ლიმონთან ერთად. და ნუ ხილი, ესეც ყველაფერი ძალიან კარგია და ძალიან კარგად მოქმედებს თქვენზე. ეხლა თუ ვინმესაა განზრახული იაპონიაში ან ჩინეთში, წასვლა, აი, ძალიან თვითკმაყოფილებას მიიღებენ იქ. ეს ქვეყნები ალბათ ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე კარგი და ყველაზე წარმატებულია. მე რეალურად დამიმთავრდა საეთერო დრო, მინდა გითხრათ და მინდა ყველას გისურვოთ წარმატება, ყველივე კარგი. შემდეგ კი არ არის ცუდი იმ კუთხით, რომ დედამიწა პოზიტიურ ენერგოველშია, ამიტომ ყველა ნიშანს აქვს გარკვეული პოზიტიური შანსები. აქტიურად იმოძრავეთ, ეს ყველაფერი გაითვალისწინეთ და იყავით წარმატებულები. აი ამ საუკეთესო სურვილებით მე დღეს ამით გემშვიდობებით, ხვალ-დილით ჩვენ ისე ვიცით შეხვდებით 11 საათზე ტელეკომპანია კავკასიის ეთერში, ეს დაიდება ასევე ინტერნეტში, ასევე დილის იმედში, მერე რადიო იმედში, იცით უკვე პოსტალიონის დილის გადაცემაში და მერე უკვე ასევე პარასკევს დაახლოებით პირველის ნახევრიდან რუსთავი 2-ის შუადღის გადაცემაში და ნუ რადიო ფორტუნაში. ანუ იქნებით გავრცელებული, შეარაღებული და იმედია წარმატებული. ამ ინფორმაციით საუკეთესო სურვილებით მე დღეს ამით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.